მობილის შემდეგ უკვე ჯიმარტმაც უნიხარდი საკუთარი ქსელიდან ამოიღო, როგორც კომპანიაში განმარტავენ, მიზეზი ქსელში შიდა მოხმარების ანალოგიური ბარათის არსებობა, რაც მომხმარებელს აბნევდა და არასწორი არჩევანისკენ უბიძგებდა. ჯიმარტსა და გვირგვინში მოქმედი საკუთარი ბარათები ფასდაკლებისაა, თუმცა იმის გამო, რომ მას ბონუს ხულების დაგროვების ფუნქციაც აქვს, მენეჯმენტმა უნიხარდი კონკურენტად მიიჩნია და საკუთარი ქსელიდან განდევნა.